შარტავას 53 ნომერში უნდა გაჩვენოთ თეთრი კარკასის მდგომარეობით 127 კვადრატული ფართის ბინა. ჩამოვდივართ ბინაში. გვაქვს ასეთი შემოსასვლელი ჰოლი, აქედან გვაქვს ორი საძინებელი, ერთი, მეორე. ეს არის სველი წერტილისთვის ადგილი, ეს არის მეორე სველი წერტილი. აქ სათავსო სივრცე არის, შეიძლება გარდერობად გაკეთდეს, ან იმის მიხედვით როგორც მოისურვებთ. ეს არის დიდი მისაღები, გაერთიანებული სამზარეულოსთან. ეს მთლიანი სივრცე არის გათვლილი სამზარეულოსთვის. აქ არის მისაღები. აქ გავდივართ აივანზე, ხედი გვაქვს მტკვარზე, ქალაქზე, საკმაოდ ლამაზი. ახლა გადავიდეთ საძინებლებში. ეს არის პირველი საძინებელი. საკმაოდ დიდი არის. ამ საძინებელში სრულიად შესაძლებელია ამოტიხვრა და გარდირობის გაკეთება ცალკე. საწოლის დაეტევა თავისი ტუმბოებით, სამუშაო სივრცისთვისაც კი დარჩება ადგილი, იმხელა ფართი არის აქ. აქ გვაქვს ასეთი ფანჯარა. მეორე საძინებელს აქვს აივანიც. ეს საძინებელი იმის ხარჯზე, რომ აივანიც აქვს, შედარებით პატარა პირველთან, თუმცა ზომებში ესეც არანაკლებ დიდია. ასეთი აივანი გვაქვს აქ, ასეთი ხედით. თუ დაგაინტერესათ შემოთავაზება, მაუცილებლად დამიკავშირდეთ მოცემულ ნომერზე და არ დაგავიწყდეთ გვერდის გამოწერა.